ოცნება აგთხეს ახდეს, არ მსურს სიზმრები ახდეს, საშინელი სიზმრები ჩვენს მომავალზე, რომელიც არავის ანაღლებს, არავის ანაღლებს, არავის რა ხდება დღეს. ეს იცოდე ჩვენ ვერ გვაშინებს, მე არ მჯერა იცოდეთ თქვენი აქციების, მე არ მჯერა იცოდეთ პოლიტიკოსი მაქციების, მე ვერ ვიტან მათ, ვინც თქვენ გიბავთ მხარს, მე ვერ ვიტან მათ, ვინც ამცირებს ჩემს ხალხს. თქვენ თქვენი კარგად ყოფნისთვის იყენებთ სხვას და მერე იქმნით ილუზიებს, რომ გაძლევენ ხმას. რას რა ხმას, ვინ გაძლევთ ხმას? ნუ იმცირებთ თავს და ნუ ატყუებთ სხვას. რას მითხარით, რას ელით კარგს? ჩემი აზრით ეს ყველაფერი დიდ ზღაპარს გავს. საქართველო ლამაზო, სხვა საქართველო სად არის? საქართველო ლამაზო, სხვა საქართველო სად არის? პოლიტიკოსობა საქართველოში არც ისე ძნელია, ერთი მხარე ნათელია, მეორე კი ბნელია, მესამე მხარე ცდილობს, რომ ორივე დაჩრდილოს, მეოთხე მხარე კი საერთოდ არაფერს არ ცდილობს. ჩვენ ვხედავთ, უყურებთ მათ უსუსურობას, ისინი კი მიიჩნევენ ჩვენს ნათქვამს ხუმრობად, დაგვცინიან გულში, გვაფურთხებენ სულში, ლაპარაკობენ კრიზისზე, ირჩობიან ფულში. არ მჯერა მაინც მათი გამოსვლების, არ მჯერა მაინც მინისტრების გამოცვლების, არ მჯერა თქვენი მე, არ მჯერა არა, საქართველოს ნუ ახსენებთ, გეყოფათ კმარად, არც იცით რას წერდა ილია ჭავჭავაძე, ის მართლა ფიქრობდა საქართველოს მომავალზე, მინდა გამოჩნდეს ასეთი კაცი, მას ვენდობი, მასხარა ორატორებს მე ვერ ვენდობი. საქართველო ლამაზო, სხვა საქართველო სად არის? საქართველო ლამაზო, სხვა საქართველო სად არის? აი უკვე დაღამდა, ერთი დღეც უქმად, ყველა გულში ლაპარაკობს მომავალზე ჩუმად, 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 არავინ გაგვიგოს, მე მიყვარს ჩემი სამშობლო, ყველამ გაიგოს, გაიგოს ყველამ, კარგმაც და ცუდმაც, აღარასდროს არ დავკარგავ არც ერთ დღეს უქმად, არ ჩავაგდებ დღეს, მოვეფერები მზეს, საქართველოს მზეს, ჩვენს ყველაზე ლამაზ ფერს, მე მოვეფერები ბევრს, ჩემს თვალწრემლიან ერს, ერს ომებ გამოვლილს დამარცხებულ ერს, მე მოგეფერებით ბევრს, თუ ვიქნებით ერთად, ჩვენ დავამარცხებთ მტერს, თუ დავდგებით ერთად, ჩვენ დავამარცხებთ აფხაზს, ჩვენ დავამარცხებთ რუსს, მოდი ვაჩვენოთ მსოფლიოს, რომ ვერ ვინ გვიწევს ყურს, დაბნელებული საქართველო, ეს ჩვენი სირცხვილია, ყოველი წვიმა ჩემთვის სამშობლოს ტირილია. საქართველო ლამაზო, სხვა საქართველო სად არის? საქართველო.